ჩვენ შემოგდის ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბაქოში იწვის 16 სართულიანი შენსაცხოვრებელი სახლი. ეს ინფორმაცია გამოქვეყნა რადიო თავისუფლების ვებგვერდზე, აზერბაიჯანულ ვერსია. აზერბაიჯანული ბიუროს. ბიუროს ვებგვერდზე. აი ასეთი მდგომარეობა, დაშავებული 15 ადამიანია დაღუპული, 60-მდე ადამიანი არის დაშავებული, როგორც ჩანს, საკმაოდ სერიოზული. ძალიან მასშტაბური ხანძარია. ხანძარია. კეთდება კომენტარები იმასთან დაკავშირებით, რომ შენობა არ იყო სათანადოდ, ანუ სათანადოდ უსაფრთხოების ზომები არ იყო მიღებული. საკმაოდ სერიოზული ხანძარია, როგორც ჩანს. დამატებით ინფორმაცია რასაკვირველია 8 საათიან მოამბეში გელით. უფრო ვრცელი ინფორმაცია ამ შემთხვევასთან დაკავშირებით, როგორც ჩანს, ეს არის ქალაქის ცენტრი. ვერტფრენებიც კი იყო ჩართული ამ. ანუ საკმაოდ მასშტაბური ხანძარია და მასშტაბურად, ანუ ბევრი ხალხია ჩართული, იგივე სახანძრო მანქანები ძალიან ბევრი იყო მობილიზებული, რაც ფოტოებში ჩანდა. თუმცა ამ ხელა შენობის ცეცხლის ჩაქრობას, როგორც ჩანს, ბევრი ძალა და დრო უნდა.